მესაუბრე. იყო ხო ესეთი გზავნილები? დიახ, ხაი როდეს ის სასამართლოებს შორის, ანუ იყო ორი პროცესი, იყო პროცესი 27-ში და 29-ში მხოლოდ განაჩენი გამოცხადდა. იყო შუაში 28 დღე. 28-ში წერილების ჯგუფი ისევ შეხვდა კულტურის მინისტრს, ისევ ფრანკფურტთან დაკავშირებით და ნაწილობრივ ალბათ ეს ჩემი ამბებიც უნდა ყოფილიყო. განსახილველი, სადაც მოულოდნელად როგორც მე გავიგე, მივიდა შინაგან საქმეთა მინისტრი, იქ უკვე ამ ჩემს საკითხზე მეორე ისევ რამდენიმე საათის მანძილზე იქ რაღაცა შეიქმნა შინაგანი კულტურის სამინისტრო დროებით, სანამ შინაგან საქმეთა მინისტრი იყო იქ და მე ბატონმა გახალიამ გადაწყვიტა დაერეკა ჩემთან, ჩვენ ვისაუბრეთ, არ ვახსოვთ 15-20 წუთი შეიძლება, მას მქონდა სურვილი რომ შევხვედროდით, მან რამდენიმე ხსენავთ ინტერვიუში წახსენა და ამით უფრო დავამახსოვრდა შინაგანი რწმენა რომ გავიღრმავოთ ერთმანეთის მიმართ. უბრალოდ ვერ მივხვდი შინაგან საქმეთა სამინისტროს შინაგანი რწმენა ყველანაირად სინჯე, მაგრამ ვერ მივხვდი ამ შემთხვევაში რა იგულისხმებოდა, მაგრამ მე ეს რწმენა აღარ მქონდა. წინა მულტიპლიკაციური, მართლა მულტიპლიკაციური, სადაც ეს მოხდა ვიდეოს პროცესის შემდეგ, კი, და ამ ვიდეოების შემდეგ თან არის მეორე მომენტიც, რომელი მინისტრი შეხვედრია რომელ მოქალაქეს. მე არ მაგონდება ჩემზე ბევრად დაზარალებულს, მე ძალიან უხერხულად გძნობი თავს, ბოლო-ბოლო ჩემი ფეხით დავდიოდი ამ ინსტანციებში და პროკურატურაში ურებში და ექსპერტიზებზე, ხო არ ვიხავი, მომაკვდავი და ეს ნაწამები და რაღაც ესეთ ფორმულირებები ცოტა მაწუხებდა იმ დღეებში და მე ვარ მოქალაქე თანამშრომლო გამოძიებასთან, ძალიან მართლა არ მეხალისება ეს, მაგრამ ამას უნდა მივყვე და მივზდიო. აპირებ რომ ბოლომდე მიხვიდე? ვაპირებ ხო, გეუბნებით. აი მათ თუ აქვთ ნება რომ რაღაცები გამოასწორონ, ერთი და მთავარი რაც მინდოდა მე თქვა და რაღაც მე